მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მინდა გთხოვოთ ის, რაც თითქმის არ მითხოვია თქვენთვის. Ну, თუ ამოიგდებთ რეკლამებს, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, დააკლიკოთ და ამით დაეხმაროთ არხს, ну, შევძენ რაღაცას, მინდა შტატები მჭირდება, რომელიც არ მაქვს და ასე შემდეგ. და რა ვიცი, იმედია დააჭერთ და მეორე იმედია ეს ვიდეო ავა 150 მოწონებაზე მაინც. Ну, ამაზე კომენტარები დავარ წამოვიდეს ჩვენი ბარსელონა. Я. Так на PSG ста. На. Кай. А да, დავიწყოთ მოდით ვიდეო. Да, დღეს უნდა ვითამაშოთ Clash Royale, როგორც ვიხვით, იმედია Realis ფანები არ დამწეთ dislikes. А ну, დღეს თამაშობთ Double Challenge, ანუ ვიქნებით ორი, ჩემი კლანერი და მე და შევუდევთ სხვას. და უნდა გავანადგუროთ, ანუ ორი ვიქნებით და რა ვიცი, ძალიან მაგარი რაღაცაა, უყურეთ და ისიამონეთ, როგორც ხედავთ. არის ორი King Tower-ი და ხვდებით ვიღაც უცხოს. ანუ თუ მოიგეთ, დაემატება ჩვენი Crown-ი თუ რაც არის ჩვენს კლანის chest და ავავსებთ და შემდეგ შემოგთავაზებთ ამ chest-ის გახსნასაც. ანუ აქ ავაჩქარეთ, დაუგდოთ ზაპი, რომელიც საჭიროა, იმიტომ რომ მინიონები უნდა გავანადგუროთ და ახალია მაინც ბოდიში თუ წავაგებთ, იმიტომ რომ პირველად თამაშობ, უბრალოდ აქამდე ერთი ხელი ვითამაშე, რომ შევჩოულიყავ ცოტა და ცოტა ძნელიც არის, იმიტომ რომ უნდა შეთახმებულად ვითამაშოთ შენ და შენიანმა და რაღაც სტრატეგიით უნდა ითამაშოთ, რა თქმა უნდა. ანუ აქ ჩვენი ვალკირიემ გაანადგურა გობლინი, რომელი გობლინი? Dark გობლინი, კი. და საკმაოდ ბევრი დავაკელით და საკმაოდ ბევრი დავაკლეს. ანუ გამოუშვა ისევ და ისევ ვიჩი. Fireball-ი არ გვინდა, დაუსვათ ჩვენი Electro Wizard-ი და წეცით უნდა შევაკავოთ და ახლა გვერდება რაიმე, აი ის საკაიფო დაკავებს Switch-იც მოდის და მოდით დაუსვათ იქ. აი 4 ცალი ბარბარიანი დაუსვით და ეხლა უნდა გავანადგუროთ წესით 4 ბარბარიანი მიდის Elite ბარბარიანი, რომელიც არის უძლიერესი და რას ხდებ? Raukenit. Raukenit, Sagol. Sagol, Raukenit ეს. იყო რაღაც სასწაული და თითქმის ავიღეთ სამზე, ხო? ნუ ძალიან მაგრები არიან Elite ბარბარიანები, კიდევ ერთხელ დამტკიცდა აქ და დარჩა რაღაც 600 რაღაცა სიცოცხლე მთავარზე და ჩვენი Royal Gigant-ი განადგურეს, მოდით დაუკდოთ სფელი range-ი და კი, ავიღეთ სამზე. ვიცინოთ, დასაცინია. Raukenit უბრალოდ გავანადგურეთ, ოჩ აღჩემიანიც ძალიან კარგი მოთამაშე აღმოჩნდა. და მოდით კიდევ ერთი შეტევა გავაკეთოთ. პატარა ვიდეო როარ გამოვიდეს, რადგან გიყვართ დიდი ვიდეოები და იმედია ბოლომდე უყურეთ. Ну, ისევ ჩავთოთ მოწვევა და იმედია ვინმე დაეთანხმება. გელოდებით ბიჭებო, გელოდებით დაეთანხმოთ ვინმე. სა გაუშვათ ახალად. აქ რაღაცები დაუძეროთ, ხო, ბაზარი არაა, ახალად გაუშვათ. აჰა. მალე ძმაო, დაგვეთანხმა კიდე კაი დაგვეთანხმა. ანუ ნახოთ ახლა რას ვიზავთ. იმედია კიდე მოიგებთ და ნახოთ რას ვიზავთ და როგორ ვიზავთ. ანუ ცოტა აგოსოს ელექსირი. სპირიტი გავუშვათ. ელექტრო ვიზარდი დავსვათ აქ. და ჩვენიანი რა შვება? აჰა, ჰოგრაიდერი დავსვა. ნუ აქ ზაპი მომზადოთ. ო, რა იყო ეს სამდენი? კაია, გავანადგურეთ ცოტა მაინც და აქ საკმაოდ უნდა დავატროთ წესით და რიგით და ასეც არის. ხედავთ რა შვება უბრალოდ ეს ელიტ ბარბარიანები. უბრალოდ არიან რაღაც სასწაული ქარდები არიან. ძალიან ძლიერები არიან, რასაც ქვია. მაგარი დეფენსი აქვთ, რავი. და უტყავენ და ძალიან ბევრს აკრევენ, ამით ძალიან მაგრები არიან. Ну, აქ ინფერნო დაუსვით და გამოუშვა ეს თავისი პატარა მინიონები, სავით დამავიწყდა თავისი სახელი, ვიზარდი დასვა ჩვენმა თანამ კლანმეითმა, ასე დაუზახოთ. კლანის თანაკლანელმა. რაღაც ისეთი სიტყვა, ну დაიკიდეთ არავშავს. Ану აქ ზაპი დაუგდოთ, იმიტომ რომ მინიონებს საკმაოდ დავაკლოთ. კაია, კაი. და აქ ელექტრო, არა, ფაიერბოლი ესროლა. ჩვენიანმა ფაიერბოლი ესროლა და აქ ჩვენ ვესვით ფაიერბოლს, როგორც ხედავთ, გააორმაგეს კლონირებით და არ გამოუვიდათ ეს შეტევა, ზაპით და გავანადგურეთ მისი მუშკეტერები. რამდენი მუშკეტერი იყო? საბოლოო 6 მუშკეტერი იმენა ესე უქენით. ანუ აქ ელექტრო ვიზარდი, კარგი იდეა იყო, შევაჩერეთ ჩვენი ბალონი, რაც კი არა დაუძახეთ, ამას აზრი არ აქვს.
და აქ პრინცესა კარგად მოქმედებს. კარგია პრინცესა ხუთაშორის, მაგრამ ლოგით ადვილად შეიძლება განადგუროთ, რაც მისი მინუსია, აქვს ძალიან ცოტა სიცხლე. ნუ აქ ვალკირია იყო საჭირო რომ დაგოსა და პრინცია, პრინცი მოდის, ნუ ბარბარიანები დაუსვათ, აქ იმედია ბარბარიანები მაინც მოკლავენ, მაგრამ დაგვისვა, მოდით გაგვიყინა ჩვენი სკელეტონები, ბარბარიანები დავსვით და გაიტყუებს ალბათ დრეგონს. ნუ არა უშავს, ვერაფერს ვერ გვიზავს ჩვენ ამით, დავსვათ ინფერნო ფოვერი, არა დაველოდოთ, ძაპი ეყოფა, ძაპიც მოკლავს დრეგონს. ნუ წესით უნდა მოვიგოთ ესეც. მოდით გაუშვათ აქ რეინჯიდან. არა ვერ მივიდნენ თოვერამდე რეინჯი და ელიტ ბარბარიანები, მაგრამ საკაოც კი საღო მივედით და უნდა ვიყოთ წესით 3-ზე. საღო აქ რეინჯია საჭირო ისე. საღო აი რა შეტევი გავაკეთეთ მარტო, ამიტომ ვისახურებ 150 ლაიქს მაინც, თქვენგანი ვართ 1300-ნი უკვე. ძალიან მაგარი იყო, кай შეტევი გამოვიდა. იმედია მოგეწონათ. რა ვიცი, დააკომენტარეთ, დალაიქეთ და რა ვიცი, შევა თქვენით და მომავალ შეხვედრამდე.